ჩვენ ერთერში ვბრუნდები და პირდაპირ ეთერში ვრთავთ კავკასიის მედია სკოლის დეკანს, ჟურნალისტ ნინო ჟიჟილაშვილს. ნინო, მოგესალმები. უყურე თუ არა სხდომას წუხელ და რა შეფასებას მისცემ იმას, რაც წუხელ ხდებოდა მარეგულირებელ კომისიაში? მე ამ სხდომას უყურე ფრაგმენტულად, მხოლოდ მას შემდეგ, რაც შევიტყვე, რომ ასე ჩატარდა. ძირითადად დღეს დილიდან ვადევნებ თვალს თქვენს აქტივობას, თქვენს ტელეეთერს და აქედან შევიტყვე დეტალები თქვენი გასაჭირის და ჩვენი ყველას ერთად გასაჭირის. ჩემთვის ერთ მნიშვნელოვანი ეს გადაწყვეტილება იყო, პოლიტიკური გადაწყვეტილება, მით უმეტეს თუ კი გავითვალისწინებთ იმ ბმას, რომელიც კომუნიკაციის მარეგულირებელ კომისიას აქვს საქართველოს ხელისუფლებასთან. მართალია, უმკითხრად არ გამკვირვებია, მე უფრო გამიკვირდა ისევ ჩვენიერ დღეს ჩემმა ტელევიზორმა ყოველგვარიზედ მეტი საკაბელო მომხმარებლის, ასე ვთქვათ, საკაბელო კომპანიის კაბელის გარეშე რომ დაიჭირა, უცებ თქვენი არხი, მართალია ცოტა ცუდი ხარისხით, მაგრამ მაინც. რა თქმა უნდა, იქვე გამიჩნდა ესეთი ეჭვი, რომ ეს დიდხანს სავარაუდოდ არ გაგრძელდებოდა და ასეც მოხდა, თუმცა არ ველოდი ასე სწრაფად თუ მოხდებოდა ყოველგვარი, ასე ვთქვათ, გაფრთხილების, წინასწარი საუბრების, წინასწარი მათი პოზიციის გახმაურების შენიშვნის თუ ასე შემდეგ ამის გარეშე. ჩემთვის იყო მოსალოდნელი ეს ყველაფერი, რაც მოხდა, ვინაიდან აი ამ წინასაარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით სავარაუდოდ ხელისუფლებისთვის არ იქნებოდა სასურველი, რომ რაიმე მეტრულ არხზე მოხვედრილიყო ისეთი ტიპის არხები, როგორც არის მეცხრე არხი, მაესტრო, რომელსაც კრიტიკული განწყობები აქვს ხელისუფლების მიმართ, ისეთი, როგორიც მედიას უნდა ქონდეს, და ბუნებრივია ამას ყველანაირად შეუშლიდა ხელს. ასე რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის გუშინდელი სხდომა ნამდვილად არ ყოფილა სიურპრიზი. უბრალოდ მაინც მიკვირს ხოლმე ის გაუფრთხილებლობა, რომელსაც იჩენს ხოლმე ხელისუფლების სხვადასხვა დამატებითი სეგმენტი ამ შემთხვევაში. კომისიამ გამოიჩინა იგივე ტიპის წინდაუხედაობა, ვინაიდან მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებას ყოველთვის ჭირდება არგუმენტაცია, ყოველთვის ჭირდება შემდეგ გამართლება, მიჩნდება ხოლმე, რომ ესეთი გადაწყვეტილებები არის სწრაფად მიღებული და შემდეგ ბოლო პერიოდში საბედნიეროდ უწევთ ხოლმე მსგავსი გადაწყვეტილებების უკან წაღება. აი ამისი ძალიან დიდი იმედი მაქვს მე, ვინაიდან მათი სურვილია ბუნებრივია მაუწყებლობის შეზღუდვა, კრიტიკული მაუწყებლობის, ჩვენი სურვილია და სამოქალაქო აქტივობის ნაწილიც სავარაუდოდ უნდა გახდეს, სწორედ ის, რომ ეს სურვილი არ გახდეს რეალობა და არ მოიცვას უფრო დიდი სივრცე, ვიდრე ვთქვათ დღეს მეცხრე არხის მხოლოდ მეტრული არხიდან შეზღუდვა. ქერის პრინციპზე, მას შეცოდა სამოქალაქო საზოგადოება, არასამთავრობო ორგანიზაციები, დიპლომატები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მაღალი რანგის პირები ელჩი, ითხოვს მას ქერის დაკანონებას. ამ დროს მეცხრარს უთიშავენ სიგნალს, არის თუ არა ეს უკვე ხელისუფლების პასუხი? მათ არ უნდათ, რომ მოსახლეობა მიიღონ ალტერნატიული ინფორმაცია და არის თუ არა ეს იმის წინაპირობა, რომ მას ქერი არ დაკანონდება? ძალიან ცუდად მესმის თქვენი კითხვა, მხოლოდ ფრაგმენტულად ვახერხებ მოსმენას. დაახლოებით მივხვდი თქვენ შეკითხვას. მასთქერის ბუნებრივია ექნება ძალიან დიდი წინააღმდეგობა. ჩვენმა აუდიტორიამ ამ ორი ინგლისური სიტყვის მნიშვნელობა სავარაუდოდ უკვე შეიტყო. კიდევ ერთხელ რომ ვუთხრათ, ეს არის პრინციპი, რომელიც სავარაუდოდ თუ კი შევა კანონმდებლობაში ესწრილება, ნახოთ შევა თუ არა, რომელიც დაავალდებულებს ყველა საკაბელო მომხმარებელს, რომ თავის მომსახურებას ჩართოს ლიცენზია, კონკრეტული ლიცენზიების მქონე მაუწყებლები და გააცილოს ისინი და შესაბამისად ასევე არ აუგრძალოს კონკრეტულ საკაბელო მაუწყებლებს თავისი სიგნალის გავრცელება. რა თქმა უნდა, ამას ექნება ძალიან დიდი წინააღმდეგობა. ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფო მდივანთან ეს საკითხი დაისვა, ვიცით ისიც, რომ ის დაინტერესდა, როგორც გვიყვებიან ამ შეხვედრის დამსწრეები აი ამ კონკრეტული თემით, და ამას ჭირდება ბრძოლა, რა თქმა უნდა, ჭირდება აქტივობა, ჭირდება მიზანმიმართული, ასე ვთქვათ, სვლა. და არავითარ შემთხვევაში წინასაარჩევნოდ, მე თვითონ როცა ჩვენ გვინდა ყოველას, რომ ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს ჩვენმა საზოგადოებამ და ჟურნალისტების პირდაპირ მოვალეობა ეს არის, ჩვენ არ უნდა დავნებდეთ პირველ უარს, მეორე უარს, მსგავსი ტიპის, ვთქვათ, პრევენციულ ქმედებებს ხელისუფლების მხრიდან, როგორც ვთქვათ, თქვენი მაუწყებლობის რაღაცა თვალსაზრისით შეზღუდვა იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ასე რომ მე არ მაქვს იმედი, რომ მასთქერი ადვილად დათმობა მოხდება, თუმცა მაქვს ეჭვი, რომ შეიძლება გარკვეული ზეწოლების პირობებში ეს მოხერხდეს, ვინაიდან შიდა ზეწოლას თუ კი დაემატება ეს ძალიან ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურებული მხარდაჭერა მედიის და სამოქალაქო სექტორის საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, განსაკუთრებით იმ საელჩოსი იმ მიმართულებს, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სხვა სახელმწიფო დეპარტამენტი ქვია, რომელსაც ითვალისწინებს, რომ საზრის გათვალისწინებას უფრო სწორად უწევს ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება იქცეს რეალობად.
ნახოთ რა ტიპის რეალობის წინაშე დადგება ხელისუფლება, რაც უფრო მოახლოვდება არჩევნები, თუმცა ჩვენ არ გვაქვს დრო. საზოგადოებას სჭირდება ინფორმირება, მას სჭირდება ზუსტი ინფორმაცია, ვის აძლევს ხმას, რატომ აძლევს ხმას, რა პროგრამებია, ვინ რას არღვევს წინა საარჩევნოდ იმისთვის, რომ საარჩევნო ყუთან მან მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. და ჩვენი უბრალოდ ვალდებულებაა, რომ ამისთვის ყველა გზა გამოვიყენოთ, ყველა ზომას მივმართოთ. მემხედველობაში მაქვს ჩვენი, როცა ვამ კორპორატიულ დამოკიდებულებას მედიის თავისუფალი სეგმენტის და ასევე სამოქალაქო სექტორის. ნინო, დიდი მადლობა. ნინო ჯიჯილაშვილი, ჟურნალისტი ნინო ჯიჯილაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა უკვე ორს გადასდა და სიგნალი, მე როგორც მაცნობეს, ჯერ კიდევ არის ეთერში. დავით ზილფიმიან სიგნალი არ გამოურთვია, ახლა უკვე ჯერი მარეგულირებელ კომისიაზეა და ანძის მართველზე. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის პრესკონფერენციის კადრები, რომელიც კახაბექაურმა ჩაატარა. აბსოლუტურად კანონის ფარგლებში ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული გვაქვს მეცხრე არხს სტერეო პლუსთან, რაც გულისხმობს სტერეო პლუსის ფლობელობაში არსებული ლიცენზიის თანახმად სიხშირული სპექტრის გამოყენებას მეცხრე არხის მიერ, აბსოლუტურად კანონის ჩარჩოში იყო. ეს სხდომაზეც არ იქნა დამალული. მათმა ტექნიკურმა ექსპერტებმა დაადასტურეს, ასევე იურისტებმაც, რომ ხელშეკრულება აბსოლუტურად არის კანონიერად გაფორმებული, რომ სტერეო პლუს შეეძლო მეცხრე არხთან ასეთი ტიპის ხელშეკრულების გაფორმება. ეს მათ ნათქომებში ჩანს, იმიტომ რომ მეცხრე არხი არის ბელიცენზიის მქონე, ანუ მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელეკომპანია და სტერეო პლუს ასეთი კონტრაქტის დადება მეცხრე არხთან შეეძლო. კომისიის წევრები მიხვდნენ, აღმოაჩინეს უკაცრავად, რომ 71 მეგაჰერცი მიღებადია ტელევიზორებისთვის, რომლებიც თქვენ გაგაჩინეთ. აი აბსოლუტური ნორმა და მოითხოვეს რა, რომ ეს არ იყოს მიღებადი. ანუ აბსოლუტურად, ესე იგი, რა უნდა გავაკეთოთ? ანუ უნდა შეიცვალოს მსოფლიოში ყველა სატელევიზიო პარკი, ანუ უნდა შეიცვალოს, ნუ ხშირად ვამბობ, მაპატიეთ, მაგრამ შუნა შეიცვალოს ფუნდამენტალური საბუნებისმეტყველო კანონები. ვინმეს ბძალ გვიც ჩვენ ამის გაკეთება? ესე იგი, პრაქტიკულად თუ ეს ასე არ იქნება, მაშინ ისინი იტოვებენ უფლება მოსილებას დაუკითხავად გამორთონ მაუწყებლობა. და ჩვენ უკვე გადმოდივართ სტუდიაში, ჟურნალისტი შალვა რამიშვილია ჩემი სტუმარი. შალვა, გამარჯობა. გამარჯობათ. კარგად მოწყობილ ხარ თქვა. მადლობთ, უკეთესად შეიძლება. უკეთესად იქნება და ეს რა თქმა უნდა გულს უხეთქავს მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ რომ აი ეს რაც მოხდა არის მიხეილ სააკაშვილის პირადი გაწყვეტილება. რატომ გონია ეს? იმიტომ რომ კულუარული ინფორმაციით ვიცი, რომ თვითონ კომისიის წევრები ყავს იქ ნაცნობები, ეუბნებოდნენ ზემდგომ ინსტანციებს, რომ ვერ ვთავრთო, ვერ გამორთავთო, იმიტომ რომ ჩვენს მიერ გაცემული ლიცენზია 2006 წელს და ხა როგორ უნდა გამორთოთო, არანაირი საბაბი გამორთვის არ გვაქვს. და აურალური რეჟიმით, დაჩქარებული წესით მიაღებინეს ეს გადაწყვეტილება. ჩვენ ნახეთ კარგად კადრებში, როგორ იწურებოდნენ ციულობში, შემეცოდა განსაკუთრებით ტექნიკური სამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც არის ტექნიკოსი, ბუნებისმეტყველო მეცნიერება აქვს შესწავლილი და იცის, რომ ელექტრონის წონა, ხო, ყველგან ელექტრონის წონა, დიქტატურის შემთხვევაშიც და დემოკრატიის შემთხვევაშიც. და ნუ ხო თქვა, შეეშალა თავიდან, რომ გაასწორონ 6 გიგაჰერცი ჩასვანო და მეორე უკვე გაიყვანეს, ალბათ აუხსნეს პარტიის კურსი და დაბრუნდა და ხელები გაშალა. რა არის ახლა ჩემთვის? ნა ფიზიკოს არის, სტუდენტი ვარ და კარგად მესმის. ის ლიცენზია, რომელიც 2006 წელს გასცეს, არ უნდა გაეცათ ამ ფორმით, იმიტომ რომ უნდა გაეთვალისწინებით, რომ ვიღაცა რაღაც განიზრახავდა იმ სიგნალის გადაცემას, რომელიც მათ არ მოეწონებათ. მაგრამ 2006 წელი არის ის წელი, როდესაც ყველაფერი უკვე მოყომარებული აქვს, ასე თქვა, ყველა ტელევიზია მათ ფლობელობაშია და ნუ დათო ზილპიმიანიც არ დათო ზილპიმიანსაც არ უჩანდა ის პირი, რომ ჩვენ ერთ დღეს შეიძლებოდა, რომ პარტიის გენერალურ კურსს განდგომოდა. ამიტომ დაუშვეს ეს შეცდომა, მათთვის შეცდომა და 71 გიგაჰერცზე გასცეს ეს ლიცენზია. 71 გიგაჰერცზე ლიცენზიის გაცემა ნიშნავს იმას, რომ რა სიგნალიც არ უნდა გაუშვას, რა მომსახურებაც არ უნდა აწარმოოს, აუდიო ექნება ეს თუ ვიდეო, ეს სიგნალი ავტომატურად ჩაჯდება საკაბელოების პაკეტში და დაიჭერს ამ სიგნალს მომხმარებელი ტელევიზორით. ეხლა წარმოიდგინეთ სააკაშვილის დღე, რომ გონია, რომ მეცხრე არხი
ლაგამი ამოდო მეცხრე არს მარტო ბიზნეს გლობალი აღწელებდა სხვა არა არც სუპერ ტივი რთავს ნუ სიკნეძე და კავკასუზე საერთოდ ლაპარაკი არ არის იმიტომ რომ ნუ მაგას არც ეგენი არც მაესტროს თავენ და უცებ და ჩვენი დღეს იღვიძებს და ყველგან მეცხრე არხია ყველა საკემელოში მეცხრე არხია ანტენით მეცხრე არხია ეს იქნებოდა მისთვის ჯერსეთი პირადად შეურაცხყოფელია რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა დიდი დარტყმის მიმომყენებელია იმიტომ რომ აქვთ გაქვთ ფული ღმერთმა მოგცეთ შეგიძლიათ ოპერატივად რეიტინგებსაც შეიძლება სერიოზულად და ოპერატივად გააშუქებ ნორმალური სტუდია კადრი დგას შენ ზიხარ ვიღაცები მოვლენ და ნუ შეხედავს ადამიანი რა კავკასიას შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ მაგრამ ნუ არა აქვთ იმდენი ფული რომ კარწინგად ტელევიზიონში კი ხმარობთ ამ სიტყვას გამოსახულების ხარისხი ისეთი არა აქვთ რომ აი დარჩე იმიტომ რომ 21 საუკუნეში ჩვენ ჩვენ რა გვაქვს ახლა ესეთი საშუალებები რამდენჯერმე პირდაპირ ეთერი საერთოდ გაგვეთიშა ახლა მე ვიცი რომ გადახვალთ კარგ სტუდიაში აგერეთ უყურებ შვენიერ განათებას და კამერებსაც სიყიდით და ნუ ამხრივ შალა ერთი რაღაც მინდა რა პასუხისგებლობაა კომპანიების თუ მოსახლეობა უბრალოდ ადამიანი საკუთარ ტელევიზორში იჭერს რაღაც სიგნალს. სულ ერთია ტელევიზორია ეს, რადიო იქნება თუ უთო. არა, ეს შეკითხვა არც უნდა დასვა, იმიტომ რომ რიტორიკული შეკითხვა, რა თქმა უნდა, ლიცენზია მაქვს, შენ თავიდან უნდა გაგესაზღვრო, რომ ეს ლიცენზია არ უნდა გაგეცა, თუ გაეცი ლიცენზია, მაშინ კეთილი ინებე და მოითმინე რა ხდება. მოითმინე რა, არ მიაქციო ამას ყურდება. მაგრამ აქ არის მეორე მომენტი, ლიცენზია არ წაურთმევია სიმპლმეებს, სამდენაც მე ვიცი. ანუ ლიცენზია არა, მაგრამ უნდა თუ არ გამორთავს სიგნალს იმ შემთხვევაში საერთოდ გათიშავენ მის სიგნალს. რას ნიშნავს ლიცენზიას წაართვენ? ნუ არ ხო და არის კიდე მეორე შეკითხვა. კარგი, მეცხრე არხი არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ბიზნეს ტელევიზია და არ შეიძლება ეს რო გაავრცელო. ამას ხარ ჩაწერდნენ განაცხადებაში. და რო გაავრცელოს რაღაც ენკი ბენკი მაგალითად მაშინ შეიძლება? არა, ამაზე იყო პასუხი, რომ ამაზეც იქნება რეაგირება, თუმცა მანამდე სანამ მეცხრე ართან გაფორმდებოდა ეს ხელშურკვლება, იგივენაირი ხო? ეგო გამოგვეპარაო, კაცო. ხო, ნუ კარგი, კარგი, გასაგები. ანუ არ შეიძლება რომ ამ სიხშირეზე ჩართოს? არაფერი არ შეიძლება? მაშინ სიხშირე წაართვან. არა, მას სიხშირეზე ის უწევს მომსახურებას. ანუ არ უნდა გაუწიოს მომსახურება ამ სიხშირით? ხო, როგორც ჩანს ესეა, იმიტომ რომ ჩვენ ამ მომსახურების არ გაწევით, ვერ ვახერხებთ მასალის მიღებას, გადაგორებას. აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ ტელევიზორში ვერ დაიჭერე. ჩვენ ხელი გვეშლება, ჩვენ საქმიანობაში. ძალიან მარტივად შეიძლება მათი ლოგიკურ ჩიხში მიმწყდება. მაშინ უნდა წაართვან ეს ლიცენზია საერთოდ. თუ მეცხრე არხში არ არის პრობლემა და პრობლემაა რომ რაიმე სიგნალი ვრცელდება, მაშინ უნდა წაართვან, იმიტომ რომ რო ჩართოს სხვა, რუსთავი ორი, მაშინ ხო ასევე ეტყვიან, რომ 24 საათში გამორთეო. შესაბამისად უნდა წაართვან. ეს ამის გაკეთებაც არ უნდათ. მათ უნდა გაეკეთებინათ მარტივი რამ. მე შემიძლია ეხლა მივცე რეკომენდაცია. ან ზილპიმიანისთვის უნდა ისეთი პირობები შეექმნა, რომ ეს კონტრაქტი, ამ კონტრაქტის დადება არ მოსდომებოდა და მე ვიცი, რომ არიქცეოდნენ კარგად და არიქცეოდნენ მასთან მიმართებაში. მისი პროსამთავრობო პარტნიორი კარგად. იცი ბიზნესს არ ლაპარაკი. კი, კი, სტერეოზე. კი, ეს არ იყო სწორის აქციელი. რატომ განიზრახა საერთოდ დავით ზილპიმიანმა ამ კონტრაქტის დადება თქვენთან? დათო ზილპიმიანი იძახის, რომ მე პოლიტიკაში არ ვერევი. ამას ამბობს ხშირად და მე არა ვარ ოცნების მომხრე. მე ვეწევი ტექნიკურ მომსახურებას. შესაბამისად, თუ მას ექნებოდა იმის განცდა, რომ ტექნიკური მომსახურების გაწევა, გაწევის რესურსი მთლიანად ამოწურულია პროსახელმწიფო ტელევიზიის მიერ. იგი არ დაიწყებდა კლიენტების ძებნას. აქ სახეზე გვაქვს რა იცინათია? აი, როგორ გითხრა, ფეხებზე მკიდია დამოკიდებულება. არც საქმეს გაგაკეთებინებ, მაგრამ არც იმის უფლებას მოგცემ, რომ ეს საქმე ჩემს მოწინააღმდეგე პოლიტიკურ მოწინააღმდეგესთან ან სხვა ტელევიზიასთან გააკეთო. აი ეგეთი მიდგომა აქვს, ანუ ჩემთან ნუ იქნები, იმიტომ რომ მე არ მჭირდები შენ, მაგრამ არც არავისთან არ იყო, საერთოდ მოკვდი მშიერი, იყავი ასე, არც გაბედო, რომ შენი ბიზნესი აკეთო. ზილპიმიანი ამისთვის დასაჯეს. ამიტომ ან ეს კაცი უნდა დააკმაყოფილებინათ, ან დააკმაყოფილებინათ როგორ იცი, ყავდა პარტნიორი აგერ გვერდზე, ჩვენიერი პარტნიორი ყავდა, ერთად აკეთებდნენ საქმეს და ამ პარტნიორზე არ უნდა განაწყენებულიყო, ან შარი სხვა რაღაცეებზე უნდა მოედოთ და მეორე პროცესში შესულიყვნენ. მაგრამ რატო გააკეთეს ეს? იჩქარეს. იმიტომ რომ ძალიან ზემოდან ვარაუდობ ძალიან მაღალი ალბათობით რომ პირადად სააკაშვილისგან იყო კატეგორიული ბრძანება, ნუ დღესვე გათიშეთ. შალა, როგორ შეაფასებ ზუსტად ამას? ეს არის შიში თუ პირიქით ხელისუფლება ზედმეტად დარწმუნებულია თავისთავად? არა, ეს არის კაპრიზი, კიდევთქო, ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი რამ ხდება სააკაშვილის კაპრიზის გამო, ისევე როგორც ვერანვერ დამარწმუნებს იმაში რომ ფოტოგრაფები მისი პირადი კაპრიზის გამო არ დაიჭირეს.
საქმის მასალებმა ათელყო რომ არაფერ შეისინი თამაშია. მე აი ხომ აცნობებენ რომ მე 9 მეტრიდან გათიშეს. ხო, მე გავთიშეს. შენი ბრალია. შენი ბრალია, ხო, იმიტომ რომ ხო, ну ეს მოდი დავიწყოთ ესე იგი. როგორ ეშინია ამ ხელისუფლებას მიშა სააკაშვილს რისი ეშინია? მარშუტკის ძღოლების ეშინია? ზიოპიმიანის ეშინია და რეალურად მედიის მარშუტკის ძღოლების, იმიტომ რომ ჩართული იყო რადიო, მაგრამ აი წარმოგიდგენია. ხო, მაგრამ მე ხო უფრო უტრირებ მაგას და ასე თუ ისე უსამართლოდ, იმიტომ რომ აი რამდენ ადამიანს შეეძლო მოსმენა სამარშუტო ტაქსში ალტერნატიული ინფორმაციის? ასე თუ ისე ბევრი სიტი, ესე თბილისიდან. ბატონო, ძალიან ბევრი მგზავრობს. უკვე 100,000 კაცს დღეში სამარშუტო ტაქსი. არ ამგონია. Ну, ყოველ შემთხვევაში, არ ღირდა ამათ ხმაურის ატეხად. იმიტომ რომ ეს ხო ვიცი ეს რა მოხდება. ეს ფაქტი რაც თქვენ საკითხავთ. ეს ხო არის ცალკეული სეგმენტები. იქ სამარშუტო ტაქსი, მეტრო არხი არის ინფორმაცია. და ეს აიკინძება, ეს აიკინძება, დაიხვევა და ნუ ბოლოს ოქტომბერში უნდა ეს დახვეული მოათავსოთ სადღაც და რომ მოათავსოთ, მე ყველაფერი კარგად იქნება. შენ სტუდიაში შემოსვლამდე მე მითხარი რომ აბა რა გეგონათ გაქთიშავენ ეს. რა თქმა უნდა, მე ეგ ინტერვიუ მივიღე. ასეთი ნათელია ყველაფერი. იგივე მითხრა ნინო ჟიჟილაშვილმა პირდაპირ ჩართვისას. მე მაგალითად ეს მოლოდინი იყო. კი, ბუნებრივია, იმიტომ რომ ტელევიზიები ძალიან ეშინია, რადიოებისაც როგორც გაირკვა და გაზეთებისაც, სიმართლე რომ გითხრათ. გაზეთების ზულს სააკაშვილს ეძახის რომ ეს სტუდი გაზეთები მე უდონოები ხომ ჰომოფობები, ქსენოფობები, გაზეთის გამომცემლები, ესე იძახის მათზე, რადიოებს მარშუტკის ძღოლებს უგზავნავს რომ ჩართონ და ნუ მეცხრე არხი მისთვის არის ძალიან მტკივნეული, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ამ არხს აქვს იმდენი საშუალება, რომ და დარწმუნებულია რომ ეგრეც იქნება, გააკეთებს მაღალხარისხიან გულისხმობ არა მარტო შემოქმედებას, არამედ აი დიდ სტუდიას, კარგი ხარისხის ვიდეოს, კარგი ხარისხის ხმას. ეს ყველაფერი ჩვენ ვიცით, სპეციალისტები ვართ ამ საქმეში. გასაგებია, მაგრამ ლიცენზიას გაძლევენ, მაგრამ არ გაძლევენ იმის საშუალებამდე, რომ პროდუქცია მიიტანო მაყურებლამდე. კი, იმიტომ შესაძლებელია ქონდეს დიდი ბოდიში ლიცენზია არ მოუციათ თქვენთვის. მეცხრე არხისთვის ლიცენზია არ მოუციათ. არა, თანამგზავრული ლიცენზია. თანამგზავრული ლიცენზია თქვენ არ მოუციათ. რომელიც შემდეგ გააუქმეს ამის. თანამგზავრული თქვენ ეს სიხშირე. კი, რომ ისულიყავი და რომ გეთქვათ რომ სიხშირე გვინდა. ეს დღეს. არ მოხსენდნენ. ეს დღეს. გააუქმეს ლიცენზია, მაგრამ მაშინ როდესაც მეცხრე არს ქონდა ეს ლიცენზია ჩვენ იგივე გამარჯვებული. ნუ ეს იმას კიდე ერთხელ მეტყოლებს იმაზე, რომ გადაწყვეტილებები მათ შორის მედია განვითარების კუთხით ASS სპონტანურად ერთი კაცის ხუშტურზე იგება, იმიტომ რომ ნუ ცხადია ახლა რა. კიდე ერთხელ რატო არის ეს გამოწეული ასეთი დაჩქარებულად? იმიტომ რომ სააკაშვილმა ჩვენი დღეს გაიღვიძა და ნახა რომ მეცხრე არის ყველგან. წარმოიდგინე თქვენ კი არ ძალიან მოკლედ რა გამოსავალს ხედავ ამ სიტუაციიდან? Ну, პირველ რიგში მე რას გავაკეთებ, შემიძლია ვთქვა პირდაპირ. ავიღებ ტელევიზორს და მოვივლი თბილისის შემოგარენს და დავაკვირდები 202 რო იყო და ახლა საქართველოს რო გადის, მზე გადის თუ არა, დავშოთ დუშეთში ან საგარეჯოში და გადავიღებ ამას. თუ გადის, მაშინ ლიცენზია უნდა შეუჩერონ, იმიტომ რომ მარტო თბილისი აქვს, თქვენ გონი მაგათ ლიცენზია. ანუ ეს ნუ თვალნათლებ ჩვენ ჟურნალისტებმა თვალნათლებ ყველას უნდა დავანახოთ ამ რეჟიმის აბსურდულობა. მარტო ჟურნალისტებმა? ჟურნალისტებს ყველას ძალიან კარგად შეგვიძლიათ, იმიტომ რომ ჩვენ ხელში არის ის იარაღები, რაც ჩვეულებრივ ადამიანს არაჟურნალისტ არ აქვს. ამიტომ მე ვიტყვი ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ და მე გეტყვით რა უნდა გაკეთოს ხალხმა ოქტომბერში არ უნდა მისცენ ხმა მიხეილ სააკაშვილს. ეს მოწოდება. კი ბატონო, მე არასდროს არ მალავ რომ მოუწოდებ რომ სააკაშვილმა წააგოს ეს არჩევანი. დიდი მადლობა, ჟურნალისტი შალვა რამიშვილი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. რეკლამაზე გავდივარ და შემდეგ კლავ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ განვაგრძობთ საუბარს მეცხრე არხთან დაკავშირებით შექმნილ ვითარებაზე, თუმცა სანამ ჩვენი სტუდიის შემდგომ სტუმარს წარმოგიდგენთ, მინდა გაგესმოთ მოკლე ინფორმაცია. როგორც აღმოჩნდა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ალფაკომს, ანუ ანძის მარშრუტ კომპანიას მეცხრე არხი არ გაუთიშოს მეტრული დიაპაზონიდან და ის რომ მეცხრე არხის სიგნალი ამ წუთებში მეტრულ დიაპაზონში არ ვრცელდება, დაკავშირებულია იმასთან, რომ სტერეო პლუსი ცდილობს და პატარა ტექნიკური ხარვეზის აღმოფხვრას, რომელიც გუშინდელი განხილვის ერთ-ერთი თემა იყო. რაც შეეხება სტუდიის სტუმარს, ელისო ჯანაშია, ინტერნეტ გამოცემა TSPS-ის მთავარი რედაქტორი. ელისო, მადლობა რომ მომწონდით. რაზე ვისაუბროთ, ფიზიკაზე თუ პოლიტიკაზე? მოგესალმებით. რაც ალბათ მაინც ინფორმაციის თავისუფლებაზე მომიწევს საუბარი. რასთან გვაქვს საუბარი? უბრალოდ შეზღუდვაზე, იმიტომ რომ არის აქ ჩვენ გვაქვს საუბარი ახლა იურიდიულ კაზუსზე, იურიდიულ შემთხვევაზე, თუ გვაქვს საუბარი
პოლიტიკურ ზეწოლას. იცი რა, მე ამას განვიხილავთ ცოტა სხვა კუთხით, როგორც ვთქვათ, მაყურებელი. Და ვიტყვი იმას, რომ მე დაზარალებული ვარ, როგორც მაყურებელი, რომ მივიღო ალტერნატიული ინფორმაცია. მითუმეტეს იმ ფონზე, როცა ვიცით, რომ არსებობენ კონტროლირებადი დომინანტი მედია საშუალებები, ასე ვთქვათ, და რაღაცა ჩვენნაირი ცენტრები, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან ლოკალურად არსებობენ. ვიტყოდი, ესეთი ლოკალური გავლენა გაქვთ მაგრამ. პრინციპში მე იქიდან გამოდი, რამდენად ჩვენ რეგიონს ფარავთ, იმ რეგიონიდან გამოგვაქვს ინფორმაცია, სადაც მუშაობთ, ამდენად არ გვაქვს, ვთქვათ, იმდენი საშუალება, რამდენიც ისეთი ტიპის ტელევიზიებს, როგორიცაა, ვთქვათ, მეცხრე არხი და უბრალოდ ამასთან შეფარდებით ვსაუბრობ. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენს პრობლემებს უქმნით ხელისუფლებას და შესაბამისად ჩვენც გვაქვს მსგავსი. ელის რა მინდა ეს ვთქვათ, ელის პრობლემებს უქმნით. ეს არ არის ჩვენი მიზანი, რომ ხელისუფლებას პრობლემები შეუქმნათ. არა, ეს ჩვენი მიზანია. მე ვამბობ, რომ ჩვენ გვქმნიან პრობლემებს, რომ ჩვენ ვაფრთხილებთ ალტერნატიულ ინფორმაციას. და მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების საერთოდ მეცხრეხენ დაკავშირებით მაქვს ეს პოზიცია, რომ როცა საერთოდ რაღაც დანაშაული ხდება და გამოძიება იწყება, იქ საუბარია ყოველთვის მოტივაციაზე, ვის ინტერესში შედიოდა ეს. ეხლა ბუნებრივია, ეს არ შედიოდა ოპოზიციის ინტერესში, არ შედიოდა მეცხრე არხის ინტერესში, ანუ პირდაპირ შედიოდა მაყურებლის ინტერესში თავისთავად. ხო, პირველ რიგში არ შედიოდა მაყურებლის ინტერესში. მე ვიცი რეგიონებში ადამიანების მოლოდინია მეცხრეხთან დაკავშირებით, მართლა აი გადაუჭარბებლად ვამბობ, მე ვიცი ადამიანები, რომელიც ელოდებიან გლობალ ტივის თებშებს თუ რაღაცას და რომლებიც არიან დაშინებული, აი გუშინ მქონდა ზუსტად ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, როცა ადამიანები განთავისუფლებს სამსახურიდან, ზუსტად ვიცი ეს ადამიანები, უბრალოდ ისინი ინკოგნიტო საუბრობენ შემდგომი რაღაც გართულებების შიში. საუბარია თებშების დაყენების პროცესზე. დიახ, რომ ადამიანებმა დააყენეს ინდივიდუალურად, რომ ენახათ მეცხრე არხი და მას და ვთქვათ სხვა ალტერნატიული პროცესის წყაროები. ისინი პირდაპირ დაიბარეს და განთავისუფლეს სამსახურები. ასევე ვიცი, რომ ძალიან ბევრს აქვს სურვილი და მე ვიტყვი, პირველ რიგში ჩემ ოჯახს აქვს სურვილი ფოჩი, თუმცა რომ დადგას ეს გლობალ ტევის თავში, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი ძმა მუშაობს დასაქმებული ერთ სახელმწიფო ასე ვთქვათ სტრუქტურაში, მას ეშინია და პირდაპირ ამბობს, რომ გამომდინარე იქიდან, რომ არის ამის მაგალითები და მან იცის, რომ განთავისუფლებენ სამსახურს და მას არ უნდა, რომ ეს რაღაც მოხდეს, უმეტეს აქვს ახალშექმნილი ოჯახი. ას არ უნდა რომ დარჩეს ხალხის გარეშე და თქვენი ძმის მაგალითი ალბათ ესეთი არა, ეს არის მართლა ჩემი ოჯახის კლასიკური მაგალითია და იცით რა მინდა კი ამასთან დაკავშირებით კი თქვენ ძმას არ გავაკრიტიკებ ამ შემთხვევაში მაგრამ რაზე ვცვლით ამ შემთხვევაში რაზე ვცვლით არა ეს ერთია მაგრამ ეხა იცით რა ადამიანებს არ აქვს რაღაც დაცულობის გარანტიები. აი ვთქვათ, ის განთავისუფლდება სამსახურიდან, კი ბატონო, შეიძლება ჩაიდინოს, ნუ ისე ვამბობ, ხოთაშურის შეორდანზის დროს, სადაც იყო ანალოგიური პრობლემა, რაღაც 6 წელი საერთოდ არ მუშაობდა. იმანზე კი არა მართლა ლაპარაკი, რომ სამსახურს დააკარგავს და არა. არა, ეს სულ სულ არის. შემდეგ ჩვენგან მიდის ჩვენს ნათესავებზე, რომლებიც სადღაც არიან კიდე დასაქმებულები, რომ შემდეგ იმათ ეუბნება, რომ ჩვენზე განახორციელოს ეწოლა და ამდენად იქ ამას ერთად არ გინდა რომ ვთქვათ იმათ ნათესავთან გაიფუჭო ურთიერთობა რაღაც ნერვები დახარჯო და მე ეს ხარ ინტერნეტში პოულობ რაღაც წყაროს და რაღაც ალტერნატიულ ინფორმაციას და მე საერთოდ ამ ინფორმაციას ვადარებ ხოლმე პეპელა რაღაც ველზე რო დაფრინავ ამ პეპლები და ვიღაც დაზრდეს ასე ვთქვათ საჩოკი ერთ დაიჭერს მაგრამ იქ ბევრია და უბრალოდ მართლა ამას ემსგავსება უკვე ხელისუფლების ქმედება რომ ის რაღაც ალკოჰოლ რაღაცებს ახშობს მაგრამ საბოლოო ჯამში ალტერნატიული ინფორმაცია აუცილებლად გავრცელდება იმიტომ რომ რაზეც არის მოთხოვნა საზოგადოებაში იმის მიწოდება აუცილებლად მოხდება გარეთ აი ძალიან მარტივი ბაზრის კანონი ასე ვთქვათ ასე რომ ეს არის შესაძლოა დროებითი შესაძლოა ძალიან დიდი ნერვებთანა დაკავშირებული აი ეს ვთქვათ რომ დაიწყება თუმცა არის აშკარად გამოკვეთილი ტენდენცია რაც უფრო ახლოვდება არჩევნები ხელისუფლება სულ უფრო და უფრო
უჭერს ჭანჭიკებს თუ ესეთ გამოთქმას მოგე. სხვათაშორის ჩვენ მქონდა 20-ზე მეტი ფაქტი, რომელსაც თავი მოუყარეთ, მაგრამ ორი თვის განმავლობაში იყო, სადღაც 23 ფაქტი. აი ესეთი კი არა, ადრე იყო ესეთი შეფარული ფაქტები, როცა თქვა არ ჩანდნენ იქ ხელი შემშლები და დამნაშავეები, ასე ვთქვა და ეს იყო ესეთი აი პირდაპირ, როცა მედესაშველები ასახელებდნენ პიროვნებებს. ჩვენ შემთხვევაში მაგალითად პრეზიდენტის დაცვის სამსახურის წარმომადგენლებმა ხელი შეუშალეს. პირდაპირ აი ზეწოლა არ იყო, ეგ იყო და მახსოვს მე ფაქტი კამერის წართმევით მე ეზოში გადაგდები და ასე შემდეგ. და დღეს დღემდე არა დაბრუნებული მეხსიერების ბარათი, რომელიც იმ დროს წართვეს ფოტოაპარატთან ერთად, ანუ ფოტოაპარატში იყოს მეხსიერების ბარათი და როცა დააბრუნა პრეზიდენტის დაცვამ, იქ არ იყო გადაღებული მასალა. ელზო, მინდა გითხოთ ეს რაღაცა რა ვქნათ, რა გავაკეთოთ, როგორ აღკვეთოთ მომავალში ხელისუფლების ესეთი ტიპის ქმედება. აი მე ვფიქრობ, რომ აი ამ ყველა ჟურნალისტები აქტიური ხალხი ვარ, ზოგადად. ხო, კი ვართ. ალბათ პირველი წამალი ამ ყველაფრის არის ისევ და ისევ სოლიდარობა. აი სანამ ადამიანები ამას შეხედავენ ისე, რომ აი ვთქვათ, ვიღაც არცელებს იქ ხელისუფლების დაკვეთით ინფორმაციას, ვთქვათ, ვიღაც ალტერნატიულ ინფორმაციას, რომელიც რატომღაც და სამწუხაროდ აღიქმება ოპოზიციურად. და აი მე არ მაქვს არანაირი პრობლემა, რომ ოპოზიციას ვაკრიტიკო, როცა გასაკრიტიკებელია და ვარ აბსოლუტურად თავისუფალი, ამიტომ მე საერთოდ არ მომწონს ეგ, რომ როცა ოპოზიციურ გამოცემად მას ახელებენ. ანუ და სანამ ეს არ დამთავრდება, რომ აი იქ ერთმანეთს ჭამენ იქ ხელისუფლება და ოპოზიცია და უფ მე რა შუაში ვარ. აი ეგ თუ არ იქნება, თუ ადამიანები თვითონ დაინახავენ ამ ყველაფერში საკუთარ თავს და პოზიციონირებას მოახდენენ, ასე ვთქვათ, აი ამ ყველაფერში როგორც მოქალაქეები, მე მგონი ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი. აი თუნდაც ახლა რაც არ უნდა ილაპარაკო, რომ არეგულირებამ აქ რაღაც კანონი, ეს არის ყველა გზა მიდის ხელისუფლებამდე. ყველა გზა მიდის ხელისუფლებამდე და ხელისუფლების ინტერესებამდე, რომ ხელისუფლებას არ დღეს ერთ-ერთი ინტერესი, რომ არ გავიდეს ალტერნატიული ინფორმაცია და აკონტროლოს ყველა ინფორმაცია. მე მგონი აი ამ რაღაც იქ აი რაც გააკეთა ისეთი პატარ-პატარა ასე ვთქვათ პრობლემები შეხვით, მე მგონი დღემდე ამას ახერხებს, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სანამ ვიარსებებს რა ვართ ისეთი ჟურნალისტები, რომლებსაც გვაქვს ისეთი საკმაოდ დიდი გამოცდილება, დამოუკიდებლები ვარ და ამ შემდეგ და არსებობენ თქვათ ისეთი ცენტრები, როგორც აქ კახეთის საინფორმაციო ცენტრი, ქართლი, სამეგრელოს და ძალიან ბევრი რა, აი და თქვათ ესე ტელევიზიები, რომლებიც არ ეშინიათ და არ ერიდებიან, რომ ხელისუფლების არასასურველი ინფორმაცია გავრცელონ, მანამდე მე მგონი ჯერჯერობით მაგრად ვართ და შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ ბრძოლა სიტყვის თავისუფლების. დიდი მადლობა ელისო ჯანაშია, TS Press-ის მთავარი რედაქტორი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. ეხლა კვლავ მოკლე რეკლამა, შემდეგ უკვე ნათია ჟურნალისტ გია იაკობაშვილთან ერთად.